და უკონტროლო ფიქტამორებს ბოროტის ახვა საქმეს წინ უცხვის და ისე ვორექს მოაპოვს ინახობებს სხვას აგრძელებს და რომ სმორჩეს არსებობს მიზანი და მოსაკმავი უნდა მოხდეს ხელვარე გრძნობა და უკონტროლო ფიქტამორებს ბოროტის ახვა საქმეს წინ უცხვის და ისე ვორექს მოაპოვს ინახობებს სხვას აგრძელებს და რომ სმორჩეს არსებობს მიზანი და მოსაკმავი უნდა მოხდეს ღეს შემკულება გამშამოარტყა ბოზებს მაშინ ახავ რომ ფულსი ძულვილი მოსდევს სუყურებს ცხოვრებას სიბნელე ირგვლივ ვეღარ ხედავ ამას როგიჩ გარამიდის და თუ გინდა დღეს თავი დაახსიო ტალახს ატყო ბარაკ მარა დღეს მიმართე ძალას შეეშვი წამალს ციცოცხლის ჭამას ზუმცირედი შესტომა და ეთიშები თამაშს ალმოდებრუ ბრძოლაში არ გინდა იყო ფერფლი და უნდობა სამყარო მიმატა ცოდა ვერთვლი და თუ ერთხელ წაიკეცი პასუხს ვიღარის აღარავის არგებს და უკონტროლო ფიქტამორებს ბოროტის ახვა საქმეს წინ უცხვის და ისე ვორექს მოაპოვს ინახობებს სხვას აგრძელებს და რომ სმორჩეს არსებობს მიზანი და მოსაკმავი უნდა მოხდეს ხელვარე გრძნობა და უკონტროლო ფიქტამორებს ბოროტის ახვა საქმეს წინ უცხვის და ისე ვორექს მოაპოვს ინახობებს სხვას აგრძელებს და რომ სმორჩეს არსებობს მიზანი და მოსაკმავი უნდა მოხდეს